Să se aubre din indinele procese când la coșere de când se suni era bun de o sfoad informare bodi în procese când la coșere de când se când așe țară martoba bodi se face în anumite politice procese ca vox să se parte de bodi la coșere de când se face Vă dă nirea. Vă dă nirea. Vă dă nirea. De ის ხომ დახურული შეხვედრა იყო რატომ გაასაჯაროთ რა ბატონო ირაკლი შეხვედრა ყოფილი ყო აი ეს უნჩი ჩათხევის პროცესი და თქვენ იზიარებთ თუ არა რომ დეგნანი არ გაემიჯნა უნჩი ჩათხევის რუსეთის საქმეა ასე ამბობს ერთ რამეს გეტყვით რომ ირადი შეხვედრა მქონდა ეს ვერ იქნებოდა ირადი შეხვედრები იმართება მეგობრებს შორის და ჩვენ არ გვაქვს ასეთი ინფორმაცია ხო რომ შეიძლებოდა ყოფილიყო მეგობრული შეხვედრა მაგრამ ძალიან მარტივად იყო დასწრა შეიძლება გამოვიდა და საქმე გამომდინარე რატომ შეიძლება არსებობდა ის რომ ამ შეხვედრაზე ყოფილიყო საჯარო საუბარი გასმულიყო კითხვები და გასასწრო და ამ კითხვებს თუ აქ მეგობრობაზე რო იყო საუბარი მინიმუმ 20-ასე შემთხვევაში გაემიჩნებოდა იმ უსამართლო შეტევას რომელიც ხორციელდებოდა მეგობარ ძინავარის შესახო თუ ის მეგობრადმის ძინავარის მასე მიქნა და საკონტრო რეაქცია ქნებია მე თურის ევროპარლამენტის რეზოლუციაზე ასევე დაგებული პოზიციის მესიჯ ბოქსზე ასევე ინჯოების რაკონ უნდა გულისხმობ ამას ეს არის შეტევა ორკესტრირებული შეტევა ძინავარის შესახო რაშიც არის ჩართული რადიკალური ოპოზიცია ინჯოები ასევე ჩართეს 3-მეტი ევროპარლამენტარი და ნუ აქ მეგობრობაზე რო იყო საუბარი, რა თქმა უნდა ძალიან მარტივად ამ პროცესს გაიმჟღებოდა. ფაბოტონი 20, თუმცა სამცხეობრივი ეს არ გააკეთა და ეს დამატებით წარმოშობს კითხვის ნიშნის. ელჩი ამბობ, ფეშოვანი არის რა, რომ სიცხადე იყოს ამ ყველაფერში. აი მაგალითად, როდესაც ვიღაცა ამბობს, რომ სანქციები უნდა გაუწესოს და ეს ბიზნესის, ფეშოვანია, რომ ამ ბიზნესის გონა სტაბილური პოზიცია არის დამაკავშირებელი. ვიღაც როცა ითხოვს ბარონის გადადგომას, ფეშოვანია ეს გონა სტაბილური პოზიცია. ელჩი ამბობს, რომ არ უნდა არავის ჩათრევა ომში, საქართველოს ომში ჩათრევა და ეს არის რუსული ნარატივი. და რატომ ავრცელებთ ამაზე საუბარს კვლავ? მე კიდევ ერთხელ გამიმერებ იმას, რაც არაერთხელ გვითხრამს. იყო უამრავი განცხადება, რომელიც ემსახურებოდა საქართველოში ომის რიტორიკის ტირაჟირებას. ვისი მხრიდან იყო? ეს იყო ინჯოები. არა, ივანიშვილის განცხადება ომში ჩათრევა. ეს იყო ინჯოების განცხადებები. ახლა იდეალური ინჯოები. ეს იყო ასევე ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებები, მედია საშუალებების წარმომადგენლების განცხადებები, ლობისტების განცხადებები და უკრაინის ხელისუფლების უმაღლესი რანგის თანამდებობის პირების განცხადებები. და ასე დროს, როდესაც ვიღაცები ცდილობენ გააღვიონ ომის რიტორიკა, ამას ელჩი არ ემიჩნევა, ბუნებრივია ეს წარმოშობს გარკვეულ კითხვებს და მნიშვნელოვანია ამიტომ მეტი სიცხადე საზოგადოებისთვის. და ეს არის უბრალოდ ჩვენი მოწოდება, რა თქმა უნდა ჩვენ არ გვინდა რამე პოლემიკაში შევიდეთ ამერიკის ელჩთან, რომ ჩვენი ერთგვარი რჩევა იქნებოდა, რომ საზოგადოებას მეტი ინფორმაცია მიეწოდოს პოზიციასთან დაკავშირებით. როდესაც ვიღაცა ითხოვს მაგალითად სანქციების ზინავანიშვილის მიმართ, რა არის ელჩის პოზიცია, როდესაც ითხოვენ მთავრობის გადადგომას, რა არის ელჩის პოზიცია, როდესაც ომისკენ გვეფეჩებიან, რა არის ელჩის პოზიცია და შემდეგ. აქ რომ იყოს კაფილ გამიჩნა, ბუნებრივია საზოგადოებას არ დარჩებოდა არავითარი. ბატონო ირაკლი, ელჩმა თქვა ასევე, რომ ზოგი უფრო მეტ ენერგიას ხარჯავს, თქვა სანქციებზე საუბარზე, ასევე ფულთან დაკავშირებით, სხვის ფულთან დაკავშირებით, აი ამის განხილვაზე, ვიდრე ევროკავშირის წევრობის უფრო მკაფიო გამოხატვა. ძალიან საინტერესო მესიჯია და გეტყვით შემდეგს. ესე იგი, ამაზე დრო დახარჯა და ენერგია დახარჯა, შეგახსენებთ ვინ?
და დღემდე ხარჯავენ. ეს არის 300 მეტი ევროპარლამენტარი, რომელიც ქვის ფულზე ხარჯავდა დროს და ენერგიას, ხო, რეზოლუცია მიუძღვნა სამ თემას. ესენი არიან ასევე NGO-ები, ესენი არიან რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები და ასე შემდეგ, ხო, საკმაოდ დიდი ამბერთა ჩამონათვალი, იმპერთა ჩამონათვალი, რომლებიც ქვის ფულზე ხარჯავენ ძალიან ბევრ დროს და ენერგიას. და ასე დროს ბუნებრივია ჩვენც გვიწევს ამ თემაზე პასუხების გაცემა, საკუთარი პოზიციის დაფიქსირება. აქედან გამომდინარე, მე მგონი ამ მესიჯის ადრესატი არის სინამდვილეში სწორედ ეს 308 ევროპარლამენტარიან, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში ამის. და მნიშვნელოვანი რა არის, რომ როდესაც ასეთი განცხადებები ხდება და ყველას ესმის ამ განცხადებების და ამ ორკესტრირებული შტურმის პოლიტიკური დატვირთვა, ხო? ასეთ დროს მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, ყველა ვინც არის დაინტერესებული ჩვენი ქვეყნის სწორად განვითარებით, გაემიჯნოს შესაბამის ორკესტრირებულ შტურმს და შესაბამის განცხადებებს და ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ქართული საზოგადოებისთვის ამაზე ბუნებრივი ელჩის პოზიციის მოსმენა. ბატონო რეკლი, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქართული ოცნება მუშაობს კანონ პროექტზე, რომლის თანახმადაც საქართველოში რეგისტრირებულ კომპანიებს არეკ შეეზღუდებათ საერთაშორისო ორგანიზაციიდან დაფინანსება. ადასტურებთ თუ არა ასეთ კანონ პროექტზე მუშაობას? ჩვენი ინფორმაციით პირადად თქვენ წყართ ჩართული მსგავს კანონ პროექტის მომზადებაში. აი საერთაშორისო ორგანიზაციები და საქართველოში რეგისტრირებულ ორგანიზაციებს, აი იგივე არასამთავრობო ორგანიზაციებს შეეზღუდებათ დაფინანსება? არ ყოფილა ასეთი. აი ნიკამეგეს განცხადებას თუ შეიძლება რომ კითხოთ, მან განაცხადა რომ ჩემთან ბრძოლა ნიშნავს მთელ საქართველოს ბრძოლას. ამ განცხადებაზე რომ ვკითხოთ, ფიქრობთ თუ არა თქვენ რომ ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ არსებობს განხეთქილება ნაციონალურად? ფეისბუქზე რა მინახავთ? დავამატოთ, შეიძლება ან მასე ვთქვა, რომ არ დავამალავ, არის ცირე ჯგუფი, რომელიც ჩვენს მხარდამჭერებად გადაცხადებს, თავს რეალურად კი ცდილობს საქმეების გამოცდას, მათ შორის იმით, რომ გეკითხებია რატომ არ აქტიურობს სააკაშვილის დასახსნელად და ზოგადად აი ესეთი განცხადება და რას ნიშნავს? განსხვავებული აზრი აქვს პარტიაში. ეს რეალურად ეს არის, ხო, შიდა პარტიული პრობლემების და პრობლემების გარეთ რომ სახელმწიფო ფორმალურ თავზე მერეს ყველა მივიცით რომ არსებობს რეალური ლიდერი პარტიაში ბელადი და არსებობს ფორმალური თავმჯდომარე და მათ შორის არის ბუნებრივია ასეთი დაპირისპირება და ამის გარეთ გამომზეურება მოხდა დღეს ინამდვილეში გაეროს ანგარიშზე. აი და ასე ანუ მელიამ თქვა რომ ნაციონალების 1000 ამომრჩეველი გარდაიცვალა 100 ათასზე არჩევნებში წარუმატებლობა მან. Sorry, adorat are. Ceta sasatsilo arts, vitsi seriozul komentari, rogor gavagetva amase. Es, ratkomonda, es tsvileba khteba polozliurat, chulebri ambavira, kho, khteba dabatsoleba da dabadeba da khali amurchevlebi matebian gunebri elektorats. Es chulebri ambavia, magram ak proportsiebits aris khomo datsuli. Am putut sigurile ararchevs ertmenitskan kapitalistebis natsmozrobis da sva partiebis khardabjeris, ratkomonda. აქვე პროპორციულია ეს სურათი და ამაზე მხოლოდ გემილი შეიძლება ბუნებრივია. ბატონო რეკლი, კერიგენზე საკითხავთ რომ მან თქვა ასევე რომ გვერდზე უნდა გადადონ პოლიტიკურმა ლიდერებმა უთანხმობა, რადგან ეს აფერხებს ასე თქვა იმ გზას, რომელიც აირჩია მოთანხმებამ. აი ამ ნაწილზე თქვი თქვა. ოჩო. ჩვენ ვიცით რომ პოლარიზაცია არის, რა თქმა უნდა, საქართველოში პრობლემა, ჭარბი პოლარიზაცია არის. და სწორედ ამის გამო არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა გაემიჩნოს ისეთ აქტივობებს, რომლებიც აქტივებს პოლარიზაციას. მაგალითად, როდესაც ევროპარლამენტი იღებს რეზოლუციას, სადაც საუბარია იმაზე, რომ ბიზინა მანიშველი, რომელიც არის ჩვენი პარტიის დამფუძნებელი, ხო? და ის უნდა დაისაჯოს, ნუ არანაირი არგუმენტი, ხო, არავითარი საფუძველი, უნდა დაისა. რა თქმა უნდა, ასეთი რეზოლუცია აგვივებს პოლარიზაციას. როდესაც ამას ელჩი არ ემიჩნევა, ესეც აგვივებს ბუნებრივია პოლარიზაციას. აქედან გამომდინარე, ყველა საკს თავისი წილი პასუხისმგებლობა ამ ქვეყანაში პოლარიზაციის დაგუებაზე და შემცირებაზე და ყველა მე უნდა იმოქმედოს ბუნებრივია ამ პასუხისმგებლობის შესაბამისად. როდესაც იდგმება გარკვეული ნაბიჯები, რომლებიც მიმართულია პოლარიზაციისკენ, ხო, ეს არის იგივე სანქციებზე გამოდგმული საუბარი. ეს არის ტექნიკური პარლამენტის შექმნის მცდელობა და ტექნიკური სამუშაო ჯგუფები, რომლებიც არის, ასე ვთქვათ, დაფუძნებული რადიკალური ოპოზიციის მიერ, ეს არის NGO-ების მიერ თავრობის გადადგომის მოთხოვნა და ამ შემდეგ ეს არის აქციების დაანონსება სექტემბრისთვის, ხო, ეს არის პოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯები და ასე დროს მნიშვნელოვანია კიდევ ხო გაიმართოს და განისაუბროს ამაზე, ელჩი გაიმიჩნოს თითოეულ ამ მაპოლარიზებელ ნაბიჯს. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის. საზოგადოება უნდა იცოდეს ელჩი რაც პოლარიზაციის ხარეს და დემოკრატიზაციის ხარეს. გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტმა გამოაქვეყნენ ძიმე და ძიმე ანგარიში ბატონო ირაკლი, სადაც საუბარი არის, რომ საქართველოში არის მაღალი დონის კორუფცია,
მაგალითად საღაო დამცველს არ აძლევენ თავისუფლად მუშაობის საშუალებას, არის თავდასხმები ნილომჟარიაზე, ასევე ინსპექტორის ამსახურის გაუქმებაზეც არის საუბარი და ამბობენ, რომ პოლიციელები ამეტებენ უფლებამოსილებას და არავინ არის შება, აფასებენ როგორც მაღალი დონის კორუფცია ჩვენს ქვეყანაში განვითარებულ მონებს. თუ გაეცანით და როგორ ასე წერია, მე არ ვიცი გავეცანი ჯერჯერობით, ასე წერია მაგალითად, რომ ლომჟარიას თავს ესხმა პერსონალურად ცოტა სამსახური გაუქმდათ, როგორც არის, ეს უკვე ყოველია, ხო? ყველა ვიცით, რომ ლომჟარიას თავს არავინ ესხმის და არც სამსახური გაუქმებულა, ხო? უბრალოდ ორ სამსახურად მოხდა მისი გაყოფა. ესეთი რაღაცები თუ წერია, გამოდის, რომ ვიღაცა არასწორი ინფორმაცია. ლომჯარიაზე თავდასხმები არ ხდება ხელისუფლების მხრიდან? აი, იგივე თქვენს გაგეკეთებიათ საკმაოდ მძიმე განცხადებას მისმის ამ დავასრულებინოთ, მეგობრო. როდესაც სახალხო დამცველი პირდაპირ იჭრება პოლიტიკაში და იწყებს ხელისუფლების კრიტიკას თან სრულიად უსაფრთხოა და უსამართლოა, ჩვენ რო ამაზე ჩვენი კრიტიკით ვასიფობთ, ეს თავდასხმა ნამდვილად არ არის. და ჩვენ ვიცით, რომ პოლიტიკაში თუ მიიჭრება, ამის კანონები და მას არ აქვს, მისი უფლებაც არ აქვს, ეს არის სწორედ სახალხო დამცველი. პირდაპირ გამოდის პოლიტიკური მოთხოვნებით, პოლიტიკური განცხადებით და ამაზე როცა ჩვენ ვასიფობთ არგუმენტირებული კრიტიკით, ეს თავდასხმა ნამდვილად ვერ შეფასდება. ანუ რა გამოდის? ორმაგი სტანდარტია, რომ მას შეუძლია კონსტიტუცია დაარღვიოს, შემოჭრას პოლიტიკაში, მისაფრთხოს გააკრიტიკოს და შენ იმის უფლებაც არ აქვს, რომ არგუმენტირებულად გასაემოს პასუხი. ეს მე. აი, მაღალი დონის კორუფციაზე რა სიტყვით, ბატონო ირაკლი, მაღალი დონის კორუფციაზე. არსებობს უამრავი კვლევა, რომელიც ადასტურებს იმას, რომ კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით საქართველო არის მოწინავე რეგიონში. ეს არის ხმათაშორის აღნიშნული ევროკომისიის დასკვნაშიც და ასე შემდეგ. ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით და მიმართულებით რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი უნდა გაკეთდეს და გაკეთდეს. ბატონო ჯანაშვილი, ურემაჭარაშვილი სასამართლოზე კითხავთ ჯერ, ანუ რო შევაფასოთ და ის შეუერთდა ყოველდღიური მეტიკაც. უნდა ძესხუპარს და ანუ რა პროცესი აქვს ქართულოთებაში და და ხელისუფლების მართულია ოპოზიცია ამბობს ბატონო ირაკლი სამწუხაროა ჩვენი ფრთხილებიდან გამომდინარე ვერჩინა რა თქმა უნდა ერთი პარტია ერთი ფაქცია ერთი ეკონომი თუმცა იცით რომ რამდენიმე ადამიანმა მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება მათ სურთ რომ გათავისუფლდნენ გარკვეული სტატუსისგან იმისათვის რომ მეტი თან საზოგადოების წინაშე ეს იყო მათი არჩევანი ჩვენ ჰქონდა ამაზე გასაგებული შეხედულებები ჩვენ ხო ჩვენ ხშირად გვითხოვს რომ მე მაგალითად სრულ სიმართლეს საზოგადოებას ვეროვნებ იმისათვის რომ გავუფრთხილდე რაღაცებს მე როგორც მართული პარტიის წარმომადგენელს არ მაქვს ამის საშუალება რომ საზოგადოება სრულად უთრა ის რაც ხდება პოლიციებში რაც ხდება კაბინეტებში იმისათვის რომ გავუფრთხილდე რაღაცებს ანუ ამის საშუალება უნდა იქნება ამ ადამიანებს და თქვენი კონტროლი და მის თანაკავშირი ბატონო ირაკლი ანუ რა პროცესებია კარტოფილში ნუ რა სტავარია ჩვენ არ გვექნება პარლამენტში პრობლემები, ჩვენ გვაქვს პარი უმრავლესობა საქართველოს პარლამენტში და ყველა გადაწყვეტილებები საქართველოს იქნება მიღებული, ეს არის ჩვენთვის მთავარი. აი, ოპოზიცია მოსმენებთან დაკავშირებით ბატონო ირაკლი, ოპოზიცია და ატო ვეტო, როგორც ვთქვით და გააგზავნა ვენეციის კომისიაში, ამასთან დაკავშირებით რა კომენტარს გააკეთეთ? რამდენად კარგი იყო პრეზიდენტის ეს საქციელი და შემდეგ იქიდან თუ თქვათ გაითვალისწინებთ კომისიის შენიშვნებს თქვენ შემდგომ. მე გავეცანი უკან ვეტოს დოკუმენტს და არც ერთი შენიშვნა იქ არ ეწერა. ეს თავისთავად ძალიან მძიმე ფაქტია, როდესაც ვეტოედება კანონს და შენიშვნას ვერ გამოთქვამს პრეზიდენტი. ეს არის ძალიან მძიმე. ბუნებრივია, მე მეკითხები ვენეციის კომისიაში იქ რამე ჩამოვიდეს. არ ვიცი, რეალურად ეს კანონპროექტი, კანონი როგორც არის მიღებული, არის თავიდან ბოლომდე შესაბამისობაში დასავლურ სტანდარტებთან და უფრო მეტიც, როგორც უფრო მაღალ სტანდარტს ადგენს, ვიდრე ბევრ მაგალითად ევროკავშირის ერთ ქვეყანაში ან ამერიკის შეერთებულ შტატებში. შესაბამისად, სამართლებრივი კუთხით არის პრობლემა ეს კანონის და აქ გავაკეთებ ჩვენ გავაკეთებ და ის კრედიტსუისმა 600 მილიონ დოლარზე მეტი კომპენსაციის საკითხი უნდა გადაიხადოს, ანუ როგორ შეახასებთ ივანიშვილის წინააღმდეგ ბანკის ნაბუჭებს? კაცი, ჩვენ ყველას გვაქვს იმის დიდი იმედი, რომ ბანკი გამოვა იმ რეჟიმიდან, რომელიც გულისხმობს თვითგაზიანებას.
და ნუ საბოლოო ჯამში არის ფანხები, რომლის გადარიცხვა ბანკს ეკუთვნის და ეს არის საკმაოდ უნდა პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ამ კუთხით სამართლიანად წარიმართოს ყველა. ერთად კითხა, რა შეხება აი ამ რეკომენდაციების ნაწილს. ოპოზიცია ამბობს, რომ რეალურ საკითხებს ისინი და თქვენი შეხედვები არის თქვენ ბითომ რაღაცების გაკეთება მსგავსი პროცესების ფონზე. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ საერთოდ და კიდეს ვითარება არის დღეს რეალური მიზნის მიღწევა, ანუ რეკომენდაციების შესრულება როგორ წარმოგიდგენიათ? Ну, процессы მიმდინარეობს, არის 12 პუნქტი, 12 პუნქტთან დაკავშირებით შესაბამისი პროცესი არის დაწყებული, არის შექმნილი სამუშაო ჯგუფები და სამუშაო ჯგუფები არიან დაკავებული კანონპროექტების მომზადებით, ხო? ანუ გახოლისინებულია მათეოლოგიის კანონპროექტის მომზადება და კონკრეტული ვადები არის ამისათვის დადგენილი. მიუხედავად იმისა, რომ კანდიდატის სტატუსის განხილვამ გადაიწია 1 წლით, საუბარია 23 წლის შემოდგომაზე. ჩვენ თქვით, რომ ის პირველადი ვადები არ შეიცვლებოდა და ჩვენ დეკემბრისთვის უკვე ვაპირებთ სრულად ამ პროცესის დასრულებას. შესაბამისად, ყველაფერი არის ცხადი. სამუშაო ჯგუფები წარმართავენ საკუთარ საქმიანობას. კონკრეტულ ვადებში დასრულება ეს პროცესი მოხდება კანონპროექტების შეერთებით, მერე მიღება. აქედან გამომდინარე, საბაბიც კი არ აქვს რეალურად ოპოზიციას. იმისათვის, რომ გაემიჩნიოს ამ პროცესს, თუმცა ისინი არ ხერხებდნენ ამას, არც საბაბი და არც საფუძველი რეალურად არ ჯერდებოდა. ბატონო ირაკლი, უკვე რამდენიმე დღე გავიდა მას შემდეგ, რაც თქვენ შეიძლება ითქვას, რომ შეურაცხყოფა მიაყენეთ ჩვენს ჟურნალის ნატალი ჯახუტაშვილს და უკვე მოგვიანებით წერილით მედიას. ხომ არ შეგიცვლიათ პოზიცია ბოდიშის ხომარ მოხდა ხომარა? თქვენმა კოლეგამ ესეთი სიგნალი იგადრა, რომ ამასე მეგონი შეფასება არის ნამდვილი და ყველა უნდა გაემიჩნიოს ამას, როდესაც ახალგაზრდა არამარტო სტრავის კადრობს, ის მომავალს ვერ გადაგამოხატება, ამიტომ როდესაც არის ასეთი სიგნალი, ასეთი შეურაცხყოფა უკადრებელი, ასე დროს მნიშვნელოვანია, რომ ყველა მიანიშნოს ახალგაზრდა ადამიანს იმასე, რომ ამის კადრობაში. ხომ არ ფიქრობთ, რომ პრეზიდენტი მოგიყვება ბატონო ირაკლი? მადლობა, მადლობა.